27 მაისს საპროკურორო საბჭოს ხდომა შედგება. გენერალური პროკურორის თანამდებობა დღეიდან ვაკანტურია ირაკლი შოთაძე ჯანმრთელობის პრობლემის მიზეზით გადადგა, თუმცა ოპოზიციამ ეს საკითხიც სპეკულაციის თემად აქცია. მეგინ არსავიძე გიამბობთ. გენერალური პროკურორობის მეხუთე წელს ირაკლი შოთაძე თანამდებობას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოტოვებს. შესაბამისი განცხადებით პარლამენტს უკვე მიმართა. ირაკლი შოთაძე გადაწყვეტილების მიზესთან ერთად მისი ხელმძღვანელობის პირობებში გატარებულ რეფორმებზე საუბრობს. დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა, პროკურატურის ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობის გაძლიერება, ევროჯასტთან წარმატებული თანამშრომლობა. ეს იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომელზეც გავრცელებულ განცხადებაში ყურადღებას ამახვილებს. მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბრისა, ოპოზიციამ ამ საკითხის ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის გამოყენებაც კი სცადა. დაიწყეს სპეკულაციები, თითქოს ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს უკავშირდება. ხელისუფლების ოპონენტების ეს ქცევა გენერალურ პროკურორს არ უკვირს. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო არის, რომ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა შეიძლება სპეკულაციების საგანი გახდეს. თუმცა რა თქმა უნდა, არ მიკვირს ეს. უკვე კვირაზე მეტია ვიმყოფები საზღვარგარეთ კურნალობის მიზნით და ამ პერიოდში კურნალი ექიმების რეკომენდაციით მივიღე ეს გადაწყვეტილება, ვინაიდან კურნალობის პროცესი შესაძლო არის რამდენიმე თვე გაგრძელდეს. აღნიშნულ რეალობაში შეუძლებელი არის გენერალური პროკურორის უფლებამოსილების განხორციელება კურნალობის პერიოდში. საქართველოს პროკურატურაში ძლიერი პროფესიონალები და კომპლექტებული გუნდი არის. მე მათ მადლობა მინდა გადავუხადო საქმიანობისთვის, გვერდში დგომისთვის, გამოხატული თანადგომისთვის და დარწმუნებული ვარ, ისინი ისეთივე წარმატებით გააგრძელებენ მომავალში საქმიანობას. მიუხედავად განმარტებისა, ოპოზიციის რიტორიკა არ შეცვლილა. ცდილობენ ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილება გამჭვირვალობის შესახებ კანონს დაუკავშირონ და საუბრობენ სანქციებზე. სისტემის ჩამოშლა დაიწყო და მადლობა მინდა უთხრა ქუჩაში მყოფ ყველა ასე ვთქვა დემონსტრანტს. პროკურორად წოდებული ადამიანის ეს გადაწყვეტილება უნდა მიანიშნებდეს სავარაუდო სანქციების შიშზე. ვერ შოთაძე და ვერც ნებისმიერი თანამდებობის პირი ვერ აიცილებს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც გულისხმობს საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ საქმიანობას. ვიდრე ოპოზიცია ფიქრობს, როგორ მოარგოს ყველა საკითხი საკუთარ ინტერესებს, სახელისუფლებო გუნდში ირაკლი შოთაძის პროფესიონალიზმზე საუბრობენ. მნიშვნელოვანი განვითარება მოხდა პროკურატურისა მისი ხელმძღვანელობის დროს და მინდა ამისთვის მადლობა გადაუხადო. ამავე დროს მინდა უსურვო ჯანმრთელობა მალე გამოკეთება. ამას რომ საღლიცინო დასაგდება და ასე იყენებენ ადამიანები, რომლებიც პროევროპელები არიან, რო კითხო, ისინი არიან ჩახუტებულები, ჩადიან ბრიუსელში და წითელ ხალიჩაზე დადიან ესეთი ადამიანები. ასეთებს ეხუტებიან თურმე იქ, რომელსაც შეიძლება ადამიანს უბრალოდ გადაუვარო, მის ემოციურ მდგომარეობას არც კი იფიქრონ. და მე გამოდიან და ევროპაზე საუბრობენ და დროშებს აქნევენ. ეს ყველაფერი ფარსია ამ ყველაფრის შემდეგ. მათ ხო არაფერი არ არის ევროპული, იმიტომ რომ არ არის ქართული და რაც არ არის ქართული, ის არ არის ევროპული. ბატონი ირაკლი არის ერთ-ერთი გამოჩენილი მაღალი დონის პროფესიონალი და ნამდვილად დიდი შენაძენი საქართველოს პროკურატურისთვის. მინდა მას პირველ რიგში მადლობა გადაუხადო იმ კარგი თანამშრომლობისთვის, რომელიც ჰქონდა იუსტიციის სამინისტროს საქართველოს პროკურატურასთან და დარწმუნებული ვარ, ეს მომავალშიც ასე გაგრძელდება ახალი გენ პროკურორის პირობებში. ესეც მეტყველებს ამ რადიკალური ჯგუფების დამოკიდებულებაზე. ადამიანი ასახელებს კონკრეტულ არგუმენტს, თუ რის გამო მიიღო მან ეს გადაწყვეტილება და აქაც კი ეს გახდა სასპეკულაციო. იცით, რომ არის საჭირო იმ კონსტიტუციური ორგანოს წარდგინება, როგორიც არის საპროკურორო საბჭო. ახალი გენერალური პროკურორის დანიშნვის პროცესში თავდაპირველად საპროკურორო საბჭო ერთთვიან კონსულტაციებს გამართავს, აირჩევა არანაკლებ სამი კანდიდატისა, ჩატარდება კენჭისყრა და ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს პარლამენტს წაედგინება. სამოქალაქო საზოგადოება, აკადემიური წრეები და სამართლის დარგის სპეციალისტები, სწორედ ამ სამიზნე ჯგუფებთან იმართება პირველ რიგში კონსულტაციები, რის შემდეგაც უკვე დაფარული რეჟიმი არის კენჭისყრის, უხრის, კენჭ საპროკურორო საბჭო და წარედგინება შესაბამისი კანდიდატი საქართველოს პარლამენტს. აღსანიშნავი არის, რომ მინიმუმ სამი დასახელებული კანდიდატიდან ერთი აუცილებლად კანონის გათვალისწინებით უნდა იყოს ქალი კანდიდატი. გენერალური პროკურორის დასამტკიცებლად პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერაა საჭირო.